პარტია ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია დაიწყო, გაიხსნა ახალი ცენტრალური ოფისი. საარჩევნო შტაბს ირაკლი კობახიძე უხელმძღვანელებს. ხალხის ძალა საპარლამენტო არჩევნებში ქართულ ოცნებასთან საერთო სიით მიიღებს მონაწილეობას. მთავარი მიზანი არჩევნებში რადიკალების დამარცხება და მშვიდობის შენარჩუნება. ნინო არღულიანი გაგვაცნობს ქართული ოცნების გზავნილებს. მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ. ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიას ახალი სლოგანით, ახალი პარტიიდან და პარტიის ოფისიდან და ახალი შემართებით იწყებს. ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ მათი საარჩევნო სტარტი 60%-იანი რეიტინგია და ეს ციფრები მალე პოლიტიკურ გამარჯვებად იქცევა. ქართული ოცნება, როგორც უკვე გითხარით, გამარჯვებაში ოქტომბრის არჩევნებში დარწმუნებულია, რადგან ამბობენ, რომ არჩევანი მხოლოდ ომსა და მშვიდობაზე გადის. მშვიდობის მხარეს მყოფი პარტია კი გვარწმუნებს, რომ მშვიდობას მოაქვს ქვეყანაში როგორც პოლიტიკური სტაბილურობა, ისე ეკონომიკური განვითარება. საბოლოოდ კი ეს გზა ევროპულ ოჯახში სრულ ინტეგრაციამდე მიდის. რატომ ქართული ოცნება არჩევანი მარტივი აქვს? პასუხობს დედაქალაქის მერი და პარტიის გენერალური მდივანი კახა კალაძე, რომელთანაც ჩვენ ინტერვიუს შესაძლებლობა რამდენიმე წუთის წინ გვქონდა. ადამიანის უფლებები, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, ღირსება, ყველაფერი ფეხქვეშ იყო გათელილი, ამ რეალობაში გვიწევდა ცხოვრება და დღესაც იგივეს აგრძელებს ეს ადამიანები. შეიძლება ოპოზიციაში არიან, ისეთი რესურსები არ გააჩნიათ, რომ იგივე ძალადობა გააგრძელონ, რასაც ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში აკეთებდნენ, თუმცა იმ რესურსებით, რაც აქვს, იგივეს აგრძელებენ: ბოროტებას, სიძულვილის თესვას, საზოგადოების გახლეჩვის მცდელობა, ბულინგი, შეურაცხყოფის მიყენება, დაშინება. ეს არის მათი, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა. ამიტომ მეორე მხარეს არის ადამიანები, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, რომელიც იბრძვის და ზრუნავს იმისთვის, რომ ქვეყანაში შეინარჩუნოს მშვიდობა. ჩვენ არაერთი განცხადება მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მეორე ფრონტის გახსნა, მაგალითად საქართველოში, რატო უნდა გაიხსნას მეორე ფრონტი? ჩვენ გამოვლილი ქვეყანა ვართ, საკუთარ თავზე ვიცნიეთ ის უბედურება, რაც შეიძლება ქვეყანას მოუტანოს: დავკარგეთ ტერიტორიები, მშვიდობიანი გარდაცვლილი ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი გმირი ჯარისკაცები, დაკარგული ტერიტორიები, განადგურებული ინფრასტრუქტურა, ტოლვილი მოსახლეობა. ვიცით ეს ყველაფერი რას ნიშნავს და რა მხოლოდ უბედურების მომტანიაში. საბამისად, ისე როგორც არასდროს, დღეს ჩვენს ქვეყანას ჭირდება მშვიდობა, სიმშვიდე და რა თქმა უნდა ეს მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ მოხდეს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, წინსვლა, კეთილდღეობა იგრძნოს ამ ქვეყნის თითოეულმა მოქალაქემ და საბოლოო ჯამში ძლიერი საქართველო ძლიერი ეკონომიკით მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ გახდეთ ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი ქვეყანა. მშვიდობა კეთილდღეობის გარანტიაა. კახაკალაძის შემდეგ ამ განცხადებებს უკვე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ვისმენთ, რომლებიც ამბობენ, რომ გუშინ გაჟღერებული გზავნილები ბიძინა ივანიშვილისგან და პარტიის სხვა ლიდერებისგან სრულად ასახავდა ქვეყნის შიგნით არსებულ პოლიტიკურ რეალობას და იმ საგარეო გამოწვევებს, რომლის წინაშეც ახლა ქვეყანა არის. ქართული ოცნება გამარჯვებაში დარწმუნებულია და დარწმუნებულია იმაშიც, რომ სწორედ მათი ხელისუფლების პირობებში გახდება ქვეყანა ევროპული ოჯახის წევრი. ისინი ამბობენ, რომ გუშინ შემთხვევითი არ ყოფილა მათ შორის გზავნილები იმის თაობაზეც, რომ არჩევნების შემდეგ გასამართლდებიან ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის აგვისტოს ომში ჩადენილი დანაშაულებისთვის. მზაპრობა ოპოზიციისა იმაში არის, რომ თურმე მშვიდობაზე საუბარი, ეს არის ხალხის მოტყულება, ხო? ესე გამოდის, ხო, მათი მხრიდან. და მათ არ ახსოვთ, რა მოხდა 2008 წელს. ჩვენ ვერ უყურებთ იმას, რა ხდება დღეს უკრაინაში სამწუხაროდ. ამიტომ მშვიდობა, ეს არის ის, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის ალტერნატივა დღეს არ გააჩნია. და ვინც მშვიდობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, სწორედ ისინი არიან, ვინც საქართველოს წუთიერი მათი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიზნების მიღწევის გამო ომისკენ, ასე ვთქვათ,
უბიძგებდნენ. ნაციონალური მოძრაობა არის კრიმინალური სინდიკატი, მაგრამ მათი კრიმინალური ბუნება მხოლოდ კონკრეტული სისხლის სამართლის მუხლების თარღვებით არ შემოიფარგლება, მათ გაცილებით უფრო დიდი დანაშაული აქვთ ჩვენი სახელმწიფოსა და ქართველი ხალხის წინაშე ჩადენილი. გარდა იმისა, რომ ეს ადამიანები ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ძირი გამოეთხარა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისა და სტაბილურობისათვის, ისინი ყოველთვის ეწინააღმდეგებოდნენ და მავნებლობდნენ, რომ ჩვენს ქვეყანას მოეპოვებინა თუნდაც ახალი ეტაპები ევროინტეგრაციის და ეს ადამიანები ყოველთვის ცდილობდნენ, რომ არეულობის და ქაოსის ჭაობში ჩაეფლო ჩვენი ქვეყანა და მოსახლეობა. ჩვენმა საზოგადოებამ ზუსტად იცის მათი აი ამ თანაშაულებრივი მენტალიტეტისა და ბუნების შესახებ. გუშინ ჩვენმა საზოგადოებამ იხილა, რომ ქართულ ოცნებამ დაიწყო საარჩევნო კამპანია. ქართულ ოცნება არის ერთადერთი გუნდი, რომელიც დამაჯერებლად გაიმარჯვებს 26 ოქტომბრის არჩევნებში, რადგან ჩვენ ვართ ერთადერთი გუნდი, რომელიც ზრუნავს ჩვენი ქვეყნის მომავალზე, ჩვენს უსაფრთხოებაზე, ელემენტარულად გადარჩენაზე, როგორც ფიზიკურ, ასევე სულიერ გადარჩენაზე. ამიტომაც არის, რომ ჩვენ საზოგადოებასთან წარდეგით ერთი მოწოდებით, რომ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ პირსებით და მხოლოდ კეთილდღეობით არის შესაძლებელი, რომ მხოლოდ ევროპისკენ ვიარდით. ქართულ ოცნებას 2012 წლის შემდეგ მეცხრე არჩევნების მოგება საკონსტიტუციო უმრავლესობით უნდა, რადგან სახელისუფლებო გუნდის ლიდერებს ასე წარმოუდგენიათ, რომ ქვეყანაში დამყარდება პოლიტიკური და ეკონომიკური სტაბილურობა, ასევე მათ წარმოუდგენიათ, რომ არჩევნების შემდეგ დაალაგდება ურთიერთობები ამერიკელ და ევროპელ პარტნიორებთან და აცხადებენ, რომ არჩევნების შემდეგ ქვეყანა ისტორიულ მიზანს მიაღწევს, რომელიც ევროპულ ოჯახში სრულ ინტეგრაციაზე გადის.